ოლიმპიადა დამთავრდა და ერთხელ მეც მოგიყვებით. კაროჩე, ადრე ჩემ ბიჭობაში, ჩემ რაიონში სერბები ცხოვრობდნენ. იუგოსლავიელები და დედაშვილი. ქალი სულ მიდღემში მუშაობდა და მეც ამ მის ბაგანასთან დავძრებოდი. ერთი დღეა და ამ გოგოსთან ვარ სახლში. ვიცი რომ ამ დედამისმა არ დამოვდეს. მართლა მე და ეს გოგო ვართ. მილანა ერქვა. ჭეჭელაე გოგო იყო. ფუტს ვთამაშობთ. მართლა ფუტს ვთამაშობთ ვა. და ბიემედენი დედამისი ისე შემოვიდა სახლში, ვერც მივხვდი ცოტა რომ ვიბლეტე ფანჯრიდან. ეზოში ყავდნენ ავსტრალიური კელპი. თუ მის ეს ძაღლი კი არ დადის, ფრინავს. ამან გამომესხრიკა და რომ მოვგაზე, ძაღლმა ვერ მეტია. ასე ხა ღობიებსაც გადავახტი, ქვას დაჭილტეს ეყურებოდეს ლატე უკდღარე. თუ მის ამ ქალმა მინახა ფანჯიდან აფე მოვგაზე. ე ქალი 1000 ვინც იცნობდა ოლიმპიელებს და იგენს უთხრა რომ ამ ფეი და ამ ფეი ბიჭი ვიციო, მაგრად დააბისო. ერთ დღესაც თავზე დამადგენ, იტოქი დამსმოტრენ, შემამოწმენ და 1976 წლის ოლიმპიურ თამაშებზე გიმიშვენ კანადაში. იტოქი დავდექით ტრასაზე და ეს 100 მეტრიანი 10:01 წამში გეუბინე და ოქროს ქოსტეხიც მეუგე. მეორეზე ვინცხა ღირიბლიანი ყენდერა გევდა, ხელოშინით მომდევდა უკან. კაროჩე, აგერ ახლა 2012-ში ხუსეინა ბოლტმა მოხსნა ჩემი რეკორდი, 9.58-ში გეიბინა. და მაგ ხუსეინას კიდვენ სამი კაცი ასწრებს მასთან სოფელში თუ. ისინი თლაც ჩიტები იქნებიან. იტოქში დღეს მე და ხუსეინა ვიდმაკაცობთ და შე მისი ბაღნი კივაი ვა. ამ ოლიმპიადაზე ნაყუთები მომიწია სერიოზული და ამ მილანას დედამისს ახალი გასინსილებული თეთრი ნივა ჩავახუტე. ერთი სიტყვით ძველი ოლიმპიელი ვარ და თან რა მინდა ვთქვა. ცხოვრება მოულოდნელობებით სავსეა, ჯო. როი საიდან თუ ზიდე კეცემა ვერ მიხდები. პაწაი, მეზაყიანიც თუ ახა ვეფე ვერ გახდები. ფუთის თამაშიდან ოლიმპიადამდე.